ცოცხალ ჯაჭვში, რომელიც 100 კილომეტრზე იყო გადაჭიმული, ათასობით გერმანელმა მიიღო მონაწილეობა. აქციის მონაწილეები გერმანიის ენერგეტიკული პოლიტიკის წინააღმდეგ გამოვიდნენ. გერმანიის ხელისუფლება მადრე მიღებული კანონი გააუქმა, რის მიხედვითაც ქვეყანაში მოქმედი ყველა ატომური ელექტროსადგური 2020 წლისთვის უნდა დახურულიყო. გერმანელებმა მანიფესტაცია ჩერნობილის ავარიის 24 წლისთავს დაამთხვიეს, თუმცა არა შემთხვევით. მათი მტკიცებით ადგილობრივ ელექტროსადგურებში ხშირად უშვებენ ტექნიკურ შეცდომებს.